ასამბლებით. როგორც ვიცით, მაკარონი ყველა ბავშვი საყვარელი საჭმელია და დღეს რომ მოგიმზადებთ მაკარონს შემწვარი ქათმის ფილეს. ამისათვის დაგჭირდება 400 გრამი მაკარონი, 400 გრამი ქათმის ფილე. ორი სუფრის კოზი, პომიდორის წვენი ან კეჩუპი. ერთი საშუალო ზომის ხახვი დაჭრილი წვილად. წვილა დაჭრილი 2 კბილი ნიორი. ერთი ჩაის კოზი მარილი. ერთი ჩაის ნახევარი ჩაის კოზი ორეგანო. ნახევარი ჩაის კოზი ქონდარი და ნახევარი ჩაის კოზი ხმელი ქინძი. პირველ რიგში ჩვენ უნდა დავჭრათ ეს ქათმის ფილე ესეთი ზომის კუბიკებად. და მოვთავსოთ ჩვენს ჯამში. შემდეგ მოვაყრით სუნელებს მარილს და ნიორს. მოვსხამთ პომიდორის წვენს. ჩავყრით ხახვს. ამ ყველაფერს ნახევარი საათის განმავლობაში დავამარინადებთ. მანამდე კი მაკარონს მოხარშავთ. დამარინადების შემდეგ ნახევარი საათი გავიდა. ჩვენს ხვაბის ძირს დავფაროთ ზეთით. სასურველია იყოს ზეითუნის ზეთი. წამოვაცხელებ. და ჩვენს დამარინადებულ ხორცს შეგვით უვაფროს. ჭურჭელს შიგნიდან წავუსმევთ ზეთს, რომ არ მიიგრას მაკარონი და მოვათავსებ შიგნით მოხარშულ მაკარონს. ჩავამატებთ ხორცს. ხორცი უნდა იწვებოდეს 20-25 წუთის მანძილზე მაღალ ტემპერატურაზე. ამ მასას შევდგამ თხომაში 20-25 წუთის შემდეგ ხორცთავი უკვე მოუწითლდა და შეგიძლიათ გემრიელად მიირთვათ.